მოგესალმებით მეგობრებო. ეხლა მოსულია მანქანა უკანა ხივის კამერასთან დაკავშირებით, რომელსაც აქვს ცოტა პრამეხებს რო უძახიან, ანუ კამერას არა კარგი გამოსახულება და პირველი რაც ვნახე ეხლა, ვნახე პირდაპირ მასა. მასა მართალია კორპუსიდან არ არის წამოყვანილი. აი აქედან არის წამოყვანილი მასა, მაგრამ ნახეთ როგორ არის დაჯენილი. პირდაპირ აქვს წამოსულ მასაზე აი ეს კამერის კაბელი დაჯენილი, რომელიც არ არის რეკომენდირებული ასე, რადგან მას არ აქვს ასეთ შემთხვევაში კარგი კონტაქტი და ზუსტად ეს იძლევა იმ პრამეხებს, რაც მონიტორზე არ აქვს კარგი გამოსახულება. ეხლა ამას ჩვენ ჩავხსნით, გავუკეთებთ თავს და პირდაპირ კორპუსზე დავაჯენთ. აი ეს გადავხსენით, ესეთი თავი გავუკეთეთ. და აი ზუსტად მის მასასთან ერთად, აი ამასთან, აი ამით უკვე ჩავბოლტავთ შიგნით და იქნება კარგი კონტაქტი. როდესაც კარგი კონტაქტი აქვს, უკვე აი ამას გამოსახულებაც კარგი იქნება. უკვე დამაგრდა კორპუსზე ჩვენი მასაც. ეხლა ვნახოთ რა გამოსახულება აქვს ჩვენ ეკრანს. აი როგორც კი უკვე ერში ჩავაგდებთ. აი ეხლა უკვე არანაირი ხარვეზი არა აქვს ჩვენ ეკრანს. გამოსახულებაც არის იდეალური, თქვენ თვითონაც კარგად ხედავთ. ამიტომ თუ კი ეს ეტაპობრივად მიყვებით და კარგად გააკეთებთ ყველაფერს, ანუ კონტაქტებია მთავარი, პლუსის მართულიც, რომელიც მაგრდება უკუსვლის ნათურის მართულზეც, ისიც აუცილებლად უნდა იყოს კარგად დაჭერილი. კი ბატონო, შეიძლება ვერ დავაპაიანოთ, მაგრამ აუცილებლად უნდა იყოს კარგი კონტაქტში, რადგან აი ეს პლუსიც და ეს მასაც აუცილებლად აი აქ მონიტორში უნდა მოდიოდეს სუფთა სიგნალი და ძლიერი სიგნალი, თუ კი გვინდა რომ გქონდეს კარგი გამოსახულება. ეგ იყო მეგობრებო, რაც მინდოდა მეჩვენებინა თქვენთვის. მე კი დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.